მადლობა რომ დამიჯერეთ, ძალიან გიხდება. მე მაინც მგონია რომ უბრალოდ წმენს ტოლმა ჯობიანა. წვნიანი სასარგებლოა. ტოლმა გემრიელი. უბრალოდ წვნიანს კი არა, ხარჩოს გავაკეთებ. ნუ ხარჩოც კარგია, მაგრამ ტოლმა სხვა კლასია. ტოლმა ძნელი გასაკეთებელია. არა, მე სიძნელის არ მეშინია, უბრალოდ წვნიანი აუცილებელია ბავშვისთვის, ნათი. მე ჰამბურგერები მინდა. შენ სულ ჰამბურგერები გინდა. აი, ამიტომაც არის აუცილებელი წვნიანი. მერე ტოლმას არა აქვს წვენი? გუფთა უფრო წვნიანია. უი, გუფთას გავაკეთებ. ხო, გუფთა კომპრომისული ვარიანტია. საჭმელთან მიმართებაში არავითარი კომპრომისი. ოთო, ახლა ტოლმის სეზონი არ არის. ვაზის ფოთოლი ძალიან გაუხეშებულია. კომბოსტოში გააკეთე შენც. მე გუფთას გავაკეთებ და შენ კომბოსტო მიაყოლე. ცალ-ცალკე რად მინდა? რა მნიშვნელობა აქვს? ერთ და იგივე არის მაინც? როგორ არის ბიჭო ერთ და იგივე? პური და ყველი და ხაჭაპური ერთ და იგივეა? არა. ხო და მაგაშია საქმე. ბოლო-ბოლო რა გავაკეთო? ჯანდაბას გააკეთე გუფთა. აჰა. საათნახევრიანი კამათის შემდეგ როგორც იქნა გადაწყდა. სადილად გვექნება გუფთა. გუფთა. ნიკოლოზ, სადილი არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა. გაცილებით მნიშვნელოვანი თემები არსებობს. ეკოლოგია არ მიხსენო ეხლა თუ ძმა ხარ. ხო, დახუჭეთ თვალი რეალურ პრობლემაზე და მარტო კუჭზე იფიქრეთ. ბიჭო, სადილი რა იქნება? ამაზე რეალური პრობლემა დედამიწაზე არ არსებობს. აი რა. სერიოზული პრობლემა გვაქვს. მშვიდობა მამა. ცხენბურთის, ანუ საერთაშორისო ენაზე პოლოს მსოფლიო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი ჩამოდის სტუმრად საქართველოში. ხო. წუხელ იმეილი მოუწერიათ. პოლოს მსოფლიო ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი პაბლო ესტევესი ტურნეს მართავს ევროპაში. ხო და ერთი დღით საქართველოში ჩამოვალ. ვა! ხედავთ უკვე ევროპის ნაწილად გვაღიარებენ. ე კი, მაგრამ ჩვენ რა ვქნათ? რა უნდა ვქნათ? უნდა ვუმასპინძლოთ მამა. ხო, მაგრამ ეგ ძნელია ეგ. რა არის ძნელი? დავპატიჟოთ, კაი სუფრა გავუშალოთ, დავათროთ და ეგ არის რა. კარგი, არც ესე მარტივადაა საქმე. პაბლო ესტევესი არის ოფიციალური პირი და მის ვიზიტს თავისი პროტოკოლური მოთხოვნები აქვს. რა მოთხოვნები? პირველ რიგში ცხენბურთის ფედერაციის ოფისი უნდა ვაჩვენოთ, რომ შეამოწმონ, შეესაბამება თუ არა საერთაშორისო სტანდარტებს ეს ოფისი. და სად გაქვთ მერე ოფისი? ახლა დოკუმენტებით ეს არის, მაგრამ ისე არსად. ისე მამა შენი ოფისი კი უნდა ქონდეს. ჩემი ოფისი ბიჭო კი არა, ჩემი ოთახი არა მაქვს. როდის ჩამოდისო ის კაცი? ხვალ. უი, ასე მალე? პოლოს საერთაშორისო ფედერაციის წევრობის კანდიდატ ქვეყნებში თურმე ჩადიან გაუფრთხილებლად, ასე მითხრეს. რატომო? იმიტომ რომ მოულოდნელი ვიზიტების დროს რეალური სურათი იხატება თუ რა მდგომარეობაა ამ ქვეყანაში ცხენბურთში. ხედავთ, დასავლეთსაც მობეზრდა შეცდომაში რომ შეყავთ. უფ, კაი დროსია ეხლა. არა და ქართულ ცხენბურთში ისეთი მდგომარეობა მწვენია როგორ ვაჩვენო რეალობა. კაი რა მამა, ჯერ ქართული ფეხბურთი აჩვენე და საერთოდ აღარ შეგწყვება. ხუმრობის დროა ეხლა ხო? კარგი მამიკო. დავუშვათ ოფისის საქმე მოვაგვარებთ. მერე კიდე რა უნდა შეამოწმონ. რა და გვაქვს თუ არა ცხენბურთის მოედანი, გვყავს თუ არა ცხენები და დაცულია თუ არა ცხენებში გენდერული ბალანსი. მოიცა, ცხენებში გენდერული ბალანსი როგორ უნდა დაიცვა? ნუ, ცხენების 27% დედალი უნდა იყოს. რატო? ნუ, ასეთი ევროპული სტანდარტი. წინათ არ იყო ეს მოთხოვნა, მაგრამ მერე ფემინისტურმა ორგანიზაციებმა გააპროტესტეს და 2 წელია ეს სტანდარტი მოქმედებს. რთულად ყოფილა საქმე. ნუ, ერთ სიტყვით თქვენი დახმარება მჭირდება ბიჭო. აგერ ვარ მამა, არაფერზე არ ნერვიულო. კარგი. შენ ნიკა? მე სტატიას ვწერ, რომელიც მსოფლიო ეკოლოგიის ჟურნალმა უნდა გამოაქვეყნოს და არ მცალია. მე მცალია მამა, არ ინერვიულო თქო. შენ ნიკა? მამა, ძალიან მნიშვნელოვანი სტატია არის. ეკოლოგია დინამიურად განვითარებად ქვეყნებში. მამა, დაწეროს ის თავისი სულელე, მე დაგეხმარები ყველაფერში თქო. ანუ ნიკა, შენ ჩემთვის არ გეცლება, ხო? კარგი ხო მამა, მოვიცლი თუ სხვა გზა არ გაქვს. როგორ არა აქვს? მე ვარ სხვა გზა. აუ, ცოტა დავწყნარდი. აბა ერთი გავიდეთ იქით და მოვილაპარაკოთ რა გავაკეთოთ. მამა, მე საერთოდ არ გამოვალ თუ გინდა. წამოდი, შენც გამოგვადგები რამეში, კაცო. რამეში ხო? კარგი. სუფრას რომ გაშლით და თამადა დაგჭირდებათ. აი მერე დამაფასებთ. ისე თამადას დაგჭირდება, რა თქმა უნდა. ო, გამარჯობა შენი. ოთო თამადა. აჰა, მე ჩამოვწერე ძირითადი პუნქტები. სუფრა დაწერე? აი? მერე ამას არ უნდა ქვეპუნქტებად ჩაშლა. ღვინო, ცივები, ცხელები. ეგ მერე ოთო, ახლა რაც მთავარია ის გამაკეთებინე. მამა, მთავარი არის სუფრა. აი სუფრა როგორაა მთავარი? როგორ და ჭრელად. ძალიან არგუმენტირებული ხარ. შენ კიდე ცხოვრების აზრზე არა ხარ. შენ ხო ხარ რა? კარგი. მე ვიცი რას უნდა გავაკეთოთ. ოთო მიხედავს სუფრას. ძალიან კარგი, მამა. ერთ დეტალს შევათანხმებ. სუფრა რესტორანში გავშალოთ თუ სახლში? რესტორანში უფრო ადვილია. მაგრამ ეგ უფრო ძვირი იქნება, ბიჭო. სადაურია მამა ის კაცი? ურუგვაელი, პაბლო ესტევესი. აა, ხო. სახლში ჯობია, ოჯახურ გარემოში. აი რატომ ჯობია სახლში? იმიტომ რომ ჯობია. ეგ როგორ? როგორ და ჭრელად. ძალიან არგუმენტირებულია რა. შენ კიდე ცხოვრების აზრზე არა ხარ, მიგუშა. შენ ხო ხარ რა? კარგით ხო გითხარით, არ მცალია ამდენი. მე ვიცი რაც უნდა გავაკეთოთ. გავაკეთებთ ისე, როგორც ოთო ამბობს. ძალიან კარგი. შემდეგი საკითხი. შემდეგი საკითხია ცხენები. კარგი. აი მაგაზე მე იდეა არ მაქვს. სხვა საკითხებზე ხო გქონდა რა? დიახაც მქონდა. სახლში გავშალოთ სუფრა. აი რა იდეა არის ეხლა ეს? ძალიან კარგი იდეაა, ნიკუშ. აი როგორაა კარგი იდეა? როგორ და ჭრელად. ძალიან არგუმენტირებულია დღეს. შენ კიდე ცხოვრების აზრზე არა ხარ. შენ ხო ხარ რა? კარგი მეთქი, დაჯექი, მოდი აქ გაჩერდი. მე ვიცი რაც უნდა გავაკეთოთ. მე უნაგირს ვერ დავიდგამ მამა. რა შუაში ხარ შენ? აბა? ავალ იპოდრომზე, ნახავ ძველ მეგობრებს, გამოვაყვანინებ ცხენებს და ვეტყვი ამ კაცს, ვითომ ჩვენი ცხენბურთის გუნდის ცხენებია, მორჩა. ძალიან კარგი. შემდეგი საკითხი. შემდეგი საკითხია ოფისი. ოფისს რა უნდა უყოთ? ჰოპ, არ იჩხუბოთ ხელები, მოიცა. მაგას მე მივხედავ. ჩემ ძმაკაცებს რამოდენიმე ოფისი აქვს. ვეტყვი ერთ-ერთმა რომ მათხოვოს ერთი დღით და ვითომ ჩვენი ოფისია. კაი ოფისებია? აუდიტორული კომპანიაა ერთი, მეორე ფარმაცევტული და მესამე ელექტროენერგიის დაზოგვის ცენტრი. სამივე ნორმალური ოფისია. ძალიან კარგი. შევაჯამოთ ახლა. ოფისს იშოვი შენ. კი. ცხენებს შოვლობ მე. ოთო შენ სუფრას მიხედავ. ისეთ სუფრას გავშლი მამა. ვიღაცა ურუგვაელი კი არა. მთელი სამხრეთ ამერიკა ამაზე ილაპარაკებს. თქვენი. მოჩოხნათ. აბა რაზე ფიქრობთ? არაფერზე. როგორ ხვალინდელ სუფრაზე არ ფიქრობთ? მოიცა, აქ უნდა გავშალოთ სუფრა? აბა სად? რესტორანში არა? ასე სტუმარს ნათია რესტორანში ხო არ წავიყვანთ. ოჯახში უნდა მოვიყვანოთ, ქართული ტრადიციები გავაცნოთ, ჩავეხუტოთ, მოვეფეროთ. და რესტორანში რომ ჩავეხუტოთ და მოვეფეროთ არა? ნათია ეს კაცი არის ურუგვაელი. სამხრეთ ამერიკაში განსაკუთრებულ პატივს სცემენ ოჯახურ ღირებულებებს. კაი მოიყვანე და მომიწევს ხელების წაყოფა ფქვილში. ოთო, ურუგვაი კაი ქვეყანაა? ნათია, ვენესუელური სერიალი ხო გინახავს? კი. კოლუმბიური? კი. ბრაზილიური? კი. და ურუგვაული სერიალი თუ გაგიგია? არა. აი ხედავ რა მაგარი ქვეყანაა ურუგვაი. სამხრეთ ამერიკაში დებილურ სერიალებს არ იღებდა, იგივეა რაც პოსტსაბჭოთა ქვეყნებში არ იღებდა ქრთამს. რა გინდა, კაი ქვეყანა ყოფილა. ნათი ერთი წუთი რა. ვაიმე ნათი ბოდიში, ვაიმე მაპატიე ნათი. ხო და ეგეთი იდეა მაქვს. ქართული ტრადიციული სუფრა გავშალოთ და ერთი რაიმე ურუგვაული კერძი მოვმზადოთ პატივისცემის ნიშნად. და ურუგვაული კერძი რა არის? მე რა ვიცი. აბა მე საიდან უნდა ვიცოდე? ვიფიქრე მაგაზე მე. ვატო და ინტერნეტი. რა ვატო და ინტერნეტი? ვატოს მოვაძებნინოთ ინტერნეტში რაიმე ურუგვაული კერძი. უი, რა საინტერესოა და მეც ვისწავლი რამე ახალს. გეუბნებით, გენიოსი ვარ თქო და არ მიჯერებთ. ვატო მამა, მოიტანე ნიკას ლეპტოპი და მოდი. ვატო, რით ვერ იპოვე? რომ გუგლა ურუგვაიზე პირველს მიგდებს რაღაც ლეგალიზაციაზე და რა არის ეგ მამა? არა ეგ შენი საქმე. შენ მოძებნე ქვეყანაზე და რაიმე ეროვნულ კერძებზე. კაი. აი ვიპოვნე. აბა წაგვიკითხე. ურუგვაი არის სახელმწიფო სამხრეთ ამერიკაში, დედაქალაქი მონტევიდეო. მონტევიდეო თბილისს გავს ვამბობენ. მონტევიდეო განთავსებულია ატლანტის ოკეანის სანაპიროზე. ოკეანის სანაპიროზე თუა თბილისს როგორ გავს? თბილისსაც ხომ აქვს თბილისის ზღვა? მოსახლეობა 3 200 000. ჩვენ მეტნი ვართ. მთლიანი შიდა პროდუქტი ერთსულ მოსახლეზე 14 459 დოლარი. ამათ მეტი აქვთ. ტემპერატურა: ზაფხულში 3 გრადუსით გრილი ვიდრე საქართველოში. რა მაგარია? და ზამთარში 3 გრადუსით თბილი ვიდრე საქართველოში. ურუგვაიში მინდა. ეროვნული სამზარეულო. უი, მინდი დედიკო ეგ წაიკითხე. ურუგვაული ეროვნული კერძია ასადო. ასადო? რა არის ეგა? შემწვარი ხორცი მაყალზე. აი ხატია. მაჩვენე? წვადია ეს? კი, გავს. გავს კი არა, ზუსტად ეგაა, რა წერია? ხორცს შამფურზე აგებენ და ნაკურჩხლად ეწვავენო. აუ, რა გემრიელი იქნება. გეუბნებით მწვადია თქო. ანუ მწვადი არ არის ქართული? როგორ არ არის? ეტყობა საქართველოდან შეიტანეს ურუგვაიში. და ჩვენ რა კერძი შევთავაზოთ ახლა სტუმარს? არაფერი, ნათი. მწვადი შევუწვათ და უთხრათ, შენ საპატივცემულოდ ნაღდი ურუგვაული ასადო მოგიმზადებ. ესე იგი, მოდი ერთხელ კიდე გავიაროთ თავიდან. მე არ მოგბეზრდა ოთო? ნათი საჭმელების ჩამოთვლა მე არასოდეს არ მბეზრდება. დავიწყეთ. კაი, კაი, მიდი. რა იქნება ცივები? ცივები. ფხალეული, ყველი იმერული, სულგუნი, გუდა, გებჟალია, კუჭმაჭი ნიგვზით, ამოლესილი ლობიო ნიგვზით, ბადრიჯანი ნიგვზით. ბადრიჯანი ნივრით? გვინდა? ხომ გითხარი გვინდა თქო? თავიდან ვთქვით კიო, მაგრამ მერე ხო ვთქვით რომ არ გვინდა თქო. რატომ არ გვინდა ნივრით ბადრიჯანი? რა გადაუდებელი საზასაო გვაქვს დღეს? არა. მოდი ჩაამატე. ბადრიჯანი ნივრით. ჩავამატე. ცივი ხორცეული. ხორცეული. მუჟუჟი, ცივად მოხარშული დედალი, ხბოს კანჭი, ხბოს ბეჭი, ბურვაკი, ბურვაკის რულეტი. ხო, შენ გენაცვალე. თევზი ცოცხალი, ლოქო ქინძმარში და დამარილებული ქაშაყი მოხარშული კარტოფილით. ცომეული. ცომეული. ხაჭაპური, ლობიანი, მჭადი, ჭვიშტარი, თონისპური. ყოჩაღ ნათია. ცხელები. ცხელები. ჩაშუშული, სოკო კეცზე, ქათამი შქმერულა, შემწვარი კეფალი, ხბოსნეკნები აჯიკით. ახლა წამოვიდა მეგრულები. მეგრულები, ღომი, ელარჯი, ნიგვზიანი ხარჯო, კუპატი მეგრულა და შემწვარი გოჭი. შემწვარი გოჭი მეგრულია? ნათია, რაც გემრიელია, ყველაფერი მეგრულია. აა. დესერტი, ნამცხვარი ხილი, ჩურჩხელა გოზინაყი. და სპეციალური ურუგვაული კერძი? ასადო. რაც იგივეა, რაც? მწვადი. მაგარია. ნუ, ღვინო, ლიმონათი მინდა რომ წყალი, თავისთავად. ეგ არის რა. ხო. სუფრის მიმართულება შესრულებულია. კი. ოპ. ნიკა. დაგვერხა. მოკლედ ეგეთი ამბავია, ოფისი არ გვაქვს. აუ, ერთი რაღაცა დავალე და ისეც ვერ შეასრულა. ნუ არ გამოვიდა ნუ. სამი სხვადასხვა ოფისი თქვი, ერთი როგორ არ გამოვიდა? ხო გითხარით, აუდიტორებში საგადასახადოა შესული. შეგვიშვან მერე ჩვენც დავაბოლებთ იმ პატიოსან ურუგვაის და წამოვალთ. რას იზამთ? მოვატყუებთ რა. არ გამოდის საგადასახადოა, სერიოზული ამბავია ეგ. კარგი. ფარმაცევტებში? ფარმაცევტებს რაღაც ახალ წამალზე გუშინ ცდა ჩაუტარებიათ. კოლბა აუფეთქდათ და მთელი ოფისი დაზიანებულა. მერე შევაკეთოთ უცებ. ყველა ფანჯარა ჩამსხვრეულია და რაღაც წითელი ლაქებია კედლებზე. ფანჯრის ჩასმა ძვირია. კარგი, მესამე? მესამე ენერგიის დაზოგვის ცენტრი იყო. ნუ შეგვიშვან მერე ერთი დღით და დაზოგონ ენერგია. არ გამოვაო, ჩვენ სტუმრები გვყავს ყაზახეთიდანო. მივიდეთ ჩვენც, არ შევუშლით ხელს ყაზახებს. ბიჭო, სერიოზული ფირმაა. ერთი დღე შეგიჩვენ რა, სასტუმრო კი არ არის, თავი სერიოზული საქმეები აქვთ. რა სერიოზული საქმეები აქვთ? ბუნებას იცავენ, ელექტროდამზოგავ ტექნოლოგიებს იგონებენ და ეკოლოგიას უფრთხილდებიან შენგან განსხვავებით. ნიკოლოზ, რა დროს ეკოლოგია მეორე ნახევარსფეროდან ჩამოსულ სტუმართან გვეჭრება თავი მთელ ქვეყანას. ხო, გავიგე, მაგრამ აი ყველამ რო უარი მითხრა, მერე მაკლებთან მივარდი. და მაგათმაც ერთი დღით არ ვაქირავებთო. მაგათმა რატომ? მინიმუმ 6 თვეო. თუ ერთი დღე გინდა, წადი ბიძია საუნაშიო. ნიკოლოზ, საუნაში ხო არ წავიყვანოთ, ა? გაგა საუნებ მე შენ. რა იყო ნათი საუნაში მარტო იმისთვის კი არ დადიან. აბა რისთვის დადიან კიდე? საუნისთვის. პარსაც იღებს იქ ხალხი. ხო, საუნაში წავიყვანოთ, გავატიტვლოთ, პირსახოთი შემოვახვიოთ და უთხრათ, ცხენბურთის ფედერაციის ოფისი ეს არის ხო არა? ხო, დებილობა. ხო და ეგ ამბავია რა. ოფისი არ გვაქვს. მოკლედ დაგვერხა. ბიჭო, კი არ მიყვარს ეს სიტყვა, მაგრამ ახლა კარგად ასახავს ჩვენ მდგომარეობას და ბოდიშის მოვხდით, უნდა ვთქვა. რა უნდა თქვა მამა? დაგვერხა. მამა არ გადამრიო, ამ ხელა იპოდრომზე ცხენები როგორ არ ყავთ? ხო გითხარი ბიჭო, ხვალ არ ყავთ, თორე საერთოდ როგორ არ ყავთ? ხვალ რა ხდება ამისთანა? კინოს გადაღებისთვის იქ იღებენ ყველა ცხენიო. რა კინოს იღებენ? ვახტანგ გორგასალზე იღებენ ფილმს და ხვალ ხოხობზე ნადირობის ეპიზოდის გადაღებაა თურმე. ყველა ცხენი დაკავებულია? ხო, რაც ყავდა ყველა ცხენი მიყავთ. ეგ კი არა, ახლო-მახლო სოფლებიდანაც ვინმე ცხენი თუ ყავდა, ყველა იქ ირავეს და ცხენის ფორმებიც, რაც იყო ბავშვების დაბადების დღის ცენტრებში ეგენიც. მოიცა, ცხენის ფორმები რაღად უნდათ? მასოვკისთვის ალბათ უკანა ფონზე რო დააყენონ. ანუ იტყუებიან? რეჟისორები რო აფერისტები არიან, არ იცოდი? არა. შენ საიდან იცი ერთი? კლიპი რომ გადამიღეს იქედან. ხომ ნახე რაც არის გადაღებები? კარგი ხო, მორჩა. ჩვენ რა ვქნათ, ჩვენ? ეგ ზუსტად არ ვიცი, მაგრამ რაღაც რომ უნდა ვიაფერისტოთ ფაქტია. აუ, რა დრო იყო SSR-ის ცხენბურთის ფედერაციიდან რომ ჩამოვიდნენ შემოწმებაზე 84-ში. რო შევედით რესტორანში ერთი კვირა ისე გავიდა, არც ოფისი გახსენებია და არც ცხენები. აი ეგეთები ხართ თქვენი თაობა. პატარა წინააღმდეგობა შეხვდება თუ არა ეგრევე საბჭოთა კავშირს მისტილით. მე მივტირი საბჭოთა კავშირს? დიახაც შენ. არ გსხვენია, მე მეუბნები მაგას? ვახტანგ გაბუნიას, დისიდენტს, ადამიანს, რომელმაც ერთ-ერთმა პირველმა ისწავლა ინგლისური საბჭოთა კავშირში. მე ზღვაური იყავი და იმიტომ გასწავლა კგბ-მ ინგლისური. არაფერი არ უსწავლებია ჩემთვის კგბ-ს. აბა შენით ისწავლე? დიახ, ჩემით. და კგბ-მ არ დაგავერბოვკა, ისე გიშვებდნენ უცხოეთში სანაოსნოდ? ეგ კგბ-ს ეგონა რომ დამავერბოვკა, თორე სინამდვილეში იქით ვატყუებდი კგბ-ს. ხო და თუ ესეთი მაგარი ხარ რომ კგბ-ს იქეთ ატყუებდი, მოვატყუე ხა როგორმე საწყალი ურუგვაელიც. ხო და მოვატყუებ. ხო და ესე რა, ნუ ჩამოყარეთ ყურები. მოკლედ, ოფისში სად მივიყვანოთ? პრეზიდენტის სასახლეში ხომ არა? მაინც არ შედის ეს ახალი ცოცხალი თავით იქ და დგას ამხელა შენობა ესე უქმად. ნათიკო, ეგ მეც ვიფიქრე, იცი, მაგრამ მე მგონი მანდ არ შეგვიშვებენ. ხო. აქ უნდა მოვიყვანოთ ოფისში. აქ სად? სახლში. ვაიმე, როგორ ოფისში საკერავი მანქანა სად გინახავთ? ახლა სხვა დროა ნათია შვილო, ახლა სულ სხვანაირი ოფისებია. საკერავი მანქანა კი არა, ჭურჭლის სარეცხი მანქანები აქვთ ხალხს ოფისში. ჭურჭლის სარეცხი მანქანა ჩვენ რომ არ გვაქვს? ნათია შვილო, ამას არ აქვს არსებითი მნიშვნელობა. მივაწყოთ, მოვაწყოთ, მივალაგოთ, მოვალაგოთ და დავამზადოთ ოფისს აქაურობა. კარგი, დავუშვათ მივალაგ-მოვალაგეთ და რაღაცა გავაკეთეთ. ჩვენ მაცხოვრებლები სად წავიდეთ? ჩვენ არსად არ უნდა წავიდეთ. ჩვენ ყველანი ვიქნებით ცხენბურთის ფედერაციის თანამშრომლები. როგორ? როგორ და ჩვეულებრივად. შენ იქნები ოფის მენეჯერი მაგალითად. აუ კი, მეხერხება ოთო, რა მაგარია. ნათია იქნება ბუღალტერი. ვაიმე, რამე რომ მკითხოს? არ უპასუხო, იმიტომ ინგლისური არ იცი. მაგას ჯობია რომ ვუთხრა საერთოდ ყრუმუნჯი ვართ, ან სოციალური აქციაც იქნება, იფიქრებს როგორი კეთილი ადამიანები ყოფილან ქართველებიო, განსაკუთრებული შესაძლებლობის ადამიანები ყოლია დასაქმებულიო, ხო? კარგი. ნიკა იქნება ცხენბურთის ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი და ჩემი მარჯვენა ხელი. მე? კი. მადლობა მამა. და ოთო იქნება დარაჯი. კაი რა მამა, ეხა კგბ თქო, საწყენად კი არ მithქვამს. ოთარ შვილო, რა ვქნა? ყველა სხვა ვაკანსია დაკავებულია. მე ვინ ვიყო? შენ ბაბუ იქნები ცხენბურთის იუნიორთა ნაკრების კაპიტანი. აუ ფედერაციის აიტიშნიკი ვიქნები რა. კაი რა ბაბუ რა, ერთხელ მაინც იყავი ცხენბურთელი. ამ ტრაგიკომედიაში მაინც ამიხდინე ოცნება. ვატო, მორჩი შენ, ბაბუა რასაც გეტყვის ის იქნები. რატო? იმიტომ რომ უფროსია და უნდა დაუჯერო. ხედავ, ჩვენი დარაჯი რა კაი ბიჭია. მოკლედ, ოფისზე მოვგვარდით. ცხენებზე რა ვქნათ? ბიჭო, ამით დავიწყოთ და ცხენები საერთოდ იქნებ არც გაახსენდეს. და გაახსენდება. ისე დავათრობთ, რომ არ გაახსენდება. კი მერა დილით რომ მითხრას ცხენები მაჩვენეო? ეგ აღარ ვიცი. მე ვიცი. ფოტოშოპი. ეგ რა არის ბაბუ? კომპიუტერული პროგრამაა ბაბუ. მაკაცის სურათს ჩავსვამთ ცხენების სურათში. და მერე დილით ვაჩვენებთ, აი ცხენებთან ერთად რო ვიყავითო. ყოჩაღ ვატო? ვიქნები რა აიტიშნიკი. ბაბუ, ოღონდ ეგ გააკეთე და რაც გინდა ის იყავ. Yes! ახლა მთავარი ისა, პაბლო ესტევეს ისე დავათოთ, რომ დილით არაფერი არ გაახსენდეს. მამა, მაგაზე შენ არ ინერვიულო, მე აქ ვარ. ბატონო პრეზიდენტო, მე მგონი ჩვენი დარაჯი იმსახურებს წლის საუკეთესო დარაჯის წოდებას. დამცინე თქვენ, დამცინე და 10 წუთის წინ იყავით აქ ყურებ ჩამოყრილი და წვიმწყლებს ყრიდით. მე კი მგონია, რომ ჩვენი დარაჯი უფროსობასთან ზედმეტად ფამილიარულია. ხომ არ მოვხსნათ? ნათია, კარაქი ემპურები გამიმზადე, აქედან უნდა მოვემზადო იმ კაცის დასათრობად. აბა, მზად ვართ? კი, ყველაფერი მოვასწარე. ჩვენ მზად ვართ. ხო და ძალიან კარგი. ხო. ადგილებზე ყარ, ხო, ეხლა. მაცადო. ნათია. რატო გადი? წავიდა. მობრძანდით. Ladies and gentlemen, this is our guest, the Vice President of Polo World Federation, our good friend, Mr. Pablo Estevez. Hello. Hello. This is Otar, our security service officer. Hello. გამარჯობა. Right? Absolutely. ქალაქის დათვალიერების დროს რამდენიმე ქართული სიტყვა უსწავლია, ბიჭო. აი, გამარჯობა. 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 This is Natia, our office manager. Nice to meet you, Natia. Nice, yes. Seems like we're at home. Oh, and this is exactly the point, Mr. Estevez. Yeah? We are trying to keep domestic situation in our working space because Georgians appreciate the familiar values a lot. Wow, great idea. Yes. Yes. This way, please. Gracias muchas. Oh, wow. რაო? რაო? ეს ყველაფერი ძალიან გავს ოჯახსო. მამა შენ მოუთხრა ეს ყველაფერი იმიტომ გავს ოჯახსო, რომ სპეციალურადო ჩვენო საქართველოში ძალიან დიდ პატივს ვცემთო ოჯახურ ღირებულებებსო და იმან რაო? მაგარიაო. მაგარია. ისე მამა შენი შუმა ოთარ. როგორ არ იცი ინგლისური? როგორ არ ვიცი? უბრალოდ პრაქტიკა რო არ მაქვს, ვერ ვგებულობ. მოდიან, ჩქარა. Come on in, Pablo. This way, please. This is Vato. Vato. Our IT specialist. IT? Oh, yes, information technology. He runs our website. He's so young. Oh, yes, you know, well, new technologies, the computers, the youth knows it better, as you might know. Very well. All right, Good, this is Natia. Hello, Natia. Well, she doesn't speak, she's deaf. Oh, no. Well, no, she's working in our office as the financial bookkeeper. She's fine. Oh, social inclusion. Yes, absolutely. Yeah. And this is the vice president of the Georgian Horseball Federation, Mr. Nicholas. Hello. Welcome to Georgia. გამარჯობა, გამარჯობა. სურათს გადაგიღებთ. რა სურათს, ბაბა? სურათს შევაჩეთ იმისთვის, რომ მაგას უთხრათ, საით რომ გავაშუქოთ შენი ვიზიტით. Pablo, Yeah. Vato wants to be taking some memorable photos for our website. Yeah, why not? Okay. Okay, where is that? Thank you. Okay. Thank აი you. სურათია, ბაბუ? კი, ეხლა კომპიუტერში შევკრიბ და საღამოს დავამუშავებ. აბა შეიც, მიდი, აი. Okay, come on. Horses. Yeah. Georgian polo team. What team? Tbilisi's Kentauri. Kento what? Ah, okay. Centaur. Centaur. Oh, centaur. Yes. Yes. Come on. Centaur. Come on. Yeah. This horse Yeah. and my father. Father? Yeah. Sorry, Mr. President, your father? Oh, no. No real father. მის ბა გებუნია, he's like father for all of us. აუ, yeah. ცოტა ფრთხილად, ნიკოლოზ. უკინა ღამ გავბანძდი, მა. ფრთხილად თქო. And now, father of all of us. Everything good here. Good staff, good office, a good situation. And now let's go to the horses. ყველაფერი მომწონს, მაგრამ ცხენები მინდა გავიგე და დაწყნარდი, ნუ ნერვიულობ. Pablo, not to the horses now. Why? Okay, let's first have a nice dinner. Dinner? Yes. Well, you came from a long distance and we have been waiting here for you. And let's first dine and then go to the horses. How about that? I am so hungry. Well, აბა, სუფრა გავშალეთ, ბავშვებო. ოი მა, ნათია. ხო. ნათია, ჩქარ. ყველაფერი მზად არის, ვახო ბიძი, არ ინერვიულოთ. ოთო! აქა ვარ მამა. ბიჭო, ცხენებისკენ იწევს უკვე. აბა შენ იცი ახლა. უნდა დავათროთ, ხო იცი? ეს არის ახლა შენი იურისდიქცია. არ ინერვიულო მამა, ამას ახლავე მოვაწყვიტავ კისერზე. შენ ხელშია იცოდე ქართული ცხენბურთის მომავალი. ოკეი. მისტერ პაბლო. Yes. Red or white? What? Wine, alcohol, drink, red or white თქო? წითელიც შემოუტენ და თეთრიც, მიდი. I am tamada. Tamada. What is tamada? მაგას ახლავე გაიგებ, ჩემო პაბლო. ვოთის თამადა. Tamada is a toast master. He is a leader at the table, you know, he makes toasts. ძვირფასო სუფრის წევრებო, უთაგნე მამა. დღეს საქართველოს ცხენბურთის ფედერაციის ოფისში დიდი ზეიმია. ჩვენ გვესტუმრა საპატიო სტუმარი ზიური ურუგვაიდან. პირველი ჭიქით მე მინდა შევსვა სტუმრის სადღეგრძელო. უსურვო მას ბედნიერება და ჯანმრთელობა და მიზნების 100%-ით შესრულება. ოთო, შენ ნაკლები ილაპარაკე ბიჭო და მეტი დალიე თუ ძმა ხარ. მაცადე მამა, ვიცი რასაც ვაკეთებ. This toast to you, señor Esteves. Right? And now you have to say samadlobeli toast. Yes. What is Samadlobeli is a Thanksgiving toast. What I have to say? Well, say thank you. Thank you? Yeah, thank you. Thank you. Okay. Bottoms up. Bottoms up. ბოლომდე. Bottoms up, yeah. ბარამს up, ბარამს up. No problem, no problem. Bottoms up, yeah. უმყურე შენ რა? And now, let's go to the horses. Come on. აბა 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 სენიორ ესტევეს. უთხარი რამდენიმე აუცილებელი სადღეგრძელოა თქო. Says there are some obligatory. Obligatory. No problem. ამ ჭიქით სენიორ ესტევეს მშვენიერ და ულამაზეს ურუგვაის გაუმარჯოს. Oh, sí. To the beautiful Uruguay. მართალია ეს ქვეყანა ჩვენ მარტო სურათებით ვიცით, მაგრამ ჩვენ გვინ ბიჭო, არ მინდა ამდენი ლაქაქი, ტემპი მინდა დალები. Sí, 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 tempo, tempo, tempo. Okay. Let's drink to Uruguay. Okay, to Uruguay. To Georgia. Uruguay. Georgia. Me gusta mucho Uruguay. Me gusta mucho Georgia. And this toast is to მშობლები. What parents? Parents, yes, parents. მამა გაგიმარჯოს, ოღონდ არ შეიმჩნიო. მადლობა, მაგრამ არაა ხაზგასმა საჭირო. დედას გაუმარჯოს, სადაც არის და როგორც არის. Მისტერ ესტევეს. Yes. Have you parents on the face? What? What? მშობლები თუ გყავ სახეზე თქო, რა ვერ გაიგეთ? He's asking if your parents are alive. ეს არის მთვრალი ქართველის ინგლისური ნიკოლოზ და მაცადე ეხლა სუფრის წაყვანა. ო, მიდი ჰა. რაო მამა? დედა მყავს მოხუცი და მამა გარდამეცვალაა. Okay. Let's drink this toast to your mother, Mr. Esteves, and to your father. We will drink next toast to წასულეები. მშობლებს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გამარჯოს, გამარჯოს. No longer around. გამარჯობა. ქენი რამე ბიჭო საათს უყურებს სტუმარი. ბიჭო, მაგარი მსმენელები კი ყოფილან ეს ურუგვაელები, ა? მეშვიდე ჩქა დალიე და ჯერ კიდევ ფხიზელია. არა, ნუ თლათ ფხიზელი ვერაა, მაგრამ უგონოდაც არა ეს შობბელწავალი. ხო და რა ვქნათ? მე ვიცი რაც უნდა ვქნათ. ვატო მამა, ყანწი. What is ყანწი? Well, just a moment. You will see it in a second. It's coming here. Well, qantsi is a horn. It's a traditional Georgian vessel for drinking wine. Wow, amazing. ეხლა ნახეთ, როგორ დავცეთ ბეჭებზე ლათინური ამერიკა. ჩამომისხი? ჩამოვასხი? Now you. No. No. Drink, თორე თავზე დაგასხამ თქო მამამ უთხარი? წესი არა თუთუ ეხლა. What? მაშინ უთხარი, ამას თუ არ დალევ, ყველგან ვიტყვით რომ ქართველები ურუგვაელებს ყველაფერში გიგებთ თქო. Well, he's saying that if you don't ბიჭო, შენ ხო არ დათვერი ე? რას ამბობ ნიკოლოზ? ჯერ არც გავყურებულ ვარ. რაო მამა? რაო და ქართველებმა ურუგვაელებს როგორ უნდა გვაჯობოთ რამეში, როცა ფეხბურთში მსოფლიოს ორგზის ჩემპიონები ვართო. უთხარი ერთი მაგას. მასე დინამომ 81-ში თასების თასი აიღო, მაგრამ ჩვენ ქართველებს ეგ ამბავი აღარც კი გვახსოვს თქო. როგორ არ გვახსოვს ბიჭო, დღემდე 13 მაისს ვზეიმობთ. ხო, მაგრამ ამან ხო არ იცის. ვატო მამა! მიდი დედიკოს უთხარი მწვადი გამოგატანოს. ხო და ჩვენი სტუმარი გეუბნება, ჩვენი გუნდი ახლაც მაგარია, დიეგო ფორლანი გვყავს. უთხარი ერთი მაგას, აგერ იყო ჩამოსული თქვენი გუნდი თავის ფორლანიანად. დინამოზე 2-0 რომ შეგისრულეთ თქო. You know, he's saying that, you know, there was the Uruguayan team here and they lost, 2-0, to the Georgian team, and Forlani was playing. What? Give me the horn. რო? ყანწიო. Yeah, kanti. Give me. ეს სამხრეთელები ყველა ერთნაირი გადარეულები როგორ ვართ? კაცი ყოფილხარ, კაცური! შეგარგოს ვაზის ნაჟური. უთხარი მამა? Well, he's saying, აუ, ეს როგორ უნდა გადავტარო, კაცო, წარმოდგენა არ მაქვს, მასალა ერთი. ო, მოდი მამიკო, მოდი, მოდი, მოდი. Oh, asado! Yes, yes, asado. Yeah. It's special for you. Thank you. This is Georgian tradition. When ხორციანი კერძი გაამსთო სუფრა, we drink two წასულები. Drink horn? Horn? Kantsi. ყანწი. Let's drink kantsi. Okay. უყურე შენ. დაგირხავოთია. მაგარია ე. მგონი ძალიან ნაყოფიერი ვიზიტი ქონდა ბატონ პაბლო ესტევეს საქართველოში. ყოჩაღ ვატო. ყოჩაღ ოთო. მაგარია წვნიანი პახმელიაზე. ლუდი ამოგიტანო? ჭაჭა მირჩევნია ნათი. აი. დღეს გეკუთვნის. აუ, ისე მართლა ძალიან მაგრად სვამდა ის ურუგვაელი. ხო, მაგრამ ქართველები უფრო მაგრები ვართ. მოვედით. მა რა ქენით? გავაცილეთ აეროპორტში და გაფრინდა. მერე? აუ, ძალიან კმაყოფილი იყო ყველაფრით. ცხენები როგორ მოეწონა ცხენები? ბიჭო, მთელი გზა ბოდიშებს იხდიდა. ისე როგორ დავთვერი, რომ იპოდრომზე ცხენებთან მისვლა საერთოდ არ მახსოვს. შენ ესე იგი სამახსოვრო ფოტოც მოეწონა. და რა თქვა იცი? ქართული ფედერაციისგან მსოფლიო ფედერაციამ ძალიან ბევრი რამე უნდა ისწავლოსო. არა, ძალიან მაგრები ვართ ქართველები, ძალიან ნიჭიერები. ჩაის ამის ხე რა გახვეწები? აუ ნათი, ჩაი დაასხი. ხო, ეხლავე. კარგი, მე დავასხავ დღეს კარგ ხასიათზე ვარ. ქართველებს გაგვიმარჯოს. ჩვენ რო ზარმაცები არ ვიყოთ..